ბატონო პრეზიდენტო, დიდი მადლობა ძალიან თბილი სიტყვებისათვის რუსეთის მიმართ, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ თქვენი სიტყვები ხშირად არ ემთხვევა თქვენს საქმეებს. ჩვენი ურთიერთობები სამწუხაროდ ჩიხში მოექცა და მე არ მესმის, როდესაც თქვენ დადებით სიტყვებს ამბობთ ჩვენს მიმართ, ასევე აკრიტიკებთ ბატონ ივანიშვილს, რომელიც ცდილობს, რომ ჩვენ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა ამ ჩიხიდან გამოიყვანოს. თქვენ ერთი პრობლემა გაქვთ, როდესაც თქვენ საუბრობთ საქართველოსა და რუსეთს შორის ურთიერთობებზე, თქვენ ჩვენ სხვადასხვა რუკას უყურებთ საქართველოსზე. ჩემი ღრმა პატივისცემის მიუხედავად, თქვენ სათვალე გჭირდებათ იმისათვის, რომ დაინახოთ საქართველოს ის რუკა, რომელიც ჩვენ მემკვიდრეობით გვერგო, რომელიც საერთაშორისო საზოგადოებამ აღიარა და რამდენიც არ უნდა ირბინოთ ტუვალოში და ნაურუში იმისათვის, რომ მათ აღიარონ თქვენს მიერ ოკუპირებული ტერიტორიები, ამ ასამბლეაში არაფერი არ შეიცვლება. თქვენ ასევე გამოიყენეთ ისეთი გამოთქმა,